ჩვენ შექმნით ორი ძმაკაცი, სამი ძმაკაცი. ნელ-ნელა დარბოდით. მაგ დროს 10 წლის წინ უკან არ იყო ისეთი გამითარებული მაგალითად ჩვენ მესხეთში ასე ვთქვათ. ანუ შემიძლია თქვა, რომ მესხეთის მოტოციკლისტები ჩამოყალიბებული პირველი კლუბი ჩვენ ვართ Castle Riders-ი კი დავარქვით და ეხლა მეორე ჩვენი ნაბიჯი გეგმაში წელს არის, რომ დავაკეთოთ უკვე ჟილეტები, სადაც უკან ჩვენი გერბი იქნება და MCC. ეგ ნიშნავს უკვე დიდი ნაბიჯი წინ. ანუ MCC უკვე სხვა დონეა. ჩვენ მაგას ვემზადებოდით, ეხლა მზათა ვართ, რომ ეს ნაბიჯი გადავდოთ, იმიტომ რომ თუ MCC შედიხარ, მან უკვე იყოს წესდება, მან უკვე უკვე სხვანაირი, ანუ რა ემბლემა გაქვთ, ანუ რა წერია და თქვენ როგორ რა ქვია ამ სახეს, ანუ ეს არის ჩვენი რაბათი აგერ უკან. ჩვენ დაცულები ვართ რაბათის ციხით. ვივა არის, ანუ გამარჯობა. უჭირავს მოტოციკლეს როგორც თან საჭეა, ხო, რულია და Infinity Motion ჩვენი არის, ნუ, რვიანი უსასრო მოძრაობა და ახალცხე მოტოკლუბი. და ეს ბორბალია და ტრიალებს.